You used to work on issues related თქვენ წარსულში საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებზე მუშაობდით. ახლა კი თეთრ სახლში ხართ ეროვნული უშიშროების საბჭოში და ხელმძღვანელობთ რეგიონის, მათ შორის საქართველოს მიმართულებას. საქართველოში მიმდინარე საპროტესტო აქციების ფონზე ქვეყანაში სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ჯიმ ობრაენი იმყოფებოდა. მან განიხილა შემოთავაზებული ეგრეთ წოდებული უცხოური აგენტების კანონი საქართველოს ხელისუფლებასთან. ჯიმ ობრაენმა თქვა, რომ კანონი ან უნდა გაიწვიონ, ან უნდა შეიცვალოს, რას გულისხმობს ცვლილება. ეს ცოტა დამაბნეველი გზავნილია. Foreign agent law with the Georgian authorities. We believe that this law impinges on the ability. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს კანონი არღვევს სამოქალაქო საზოგადოების უფლებას თავისუფლად იმოქმედოს საქართველოში. ის, როგორც ეს კანონი მიიღეს, ძალიან გვაწუხებს, რადგან ის ხელს უშლის სამოქალაქო საზოგადოების საქმიანობას. ვსურს, რომ კანონი გაიწვიო. მუშაობთ საქართველოს ხელისუფლებასთან? ჯერ კიდევ აგრძელებთ ამაზე მუშაობას თუ არა? Look, we've been very clear. ძალიან მკაფიონი ვართ და პრეზიდენტმა ზურაბიშვილმაც მკაფიოდ გამოხატა მისი პოზიცია, რომ კანონ პროექტი არღვევს სამოქალაქო საზოგადოების უფლებებს და ხელს უშლის მას გააკეთოს ის, რაც სამოქალაქო საზოგადოებას ძალუძს დემოკრატიულ სახელმწიფოში, რაც გულისხმობს ხელისუფლების ძალაუფლების შეკავების და გაწონასწორების უზრუნველყოფას. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს უნდა შეეძლოთ თავისუფლად საუბარი. მათ უნდა ჰქონდეთ შეკრების თავისუფლება. სწორედ ეს არის დემოკრატია. ეს კანონი მიდის რუსეთის საგარეო აგენტების კანონის მიმართულებით. ეს არის ის, რასაც ხშირად იყენებენ ავტოკრატიულ საზოგადოებებში სამოქალაქო საზოგადოების ფუნქციონირების შესაზღუდად. საქართველო ამას არ უნდა აკეთებდეს, თუ ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე სვლასურს. When we talk about the law, როცა საუბრობთ საქართველოს ხელისუფლებაზე, წლების განმავლობაში ბევრი ნაბიჯი ვიხილეთ, როცა საქართველოს მთავრობამ არადემოკრატიული ნაბიჯები გადადგა და ერთგვარად გადაუხვია ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსს. იქნება ეს ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, დასავლეთზე თავდასხმები, ძალადობა აქტივისტების ოპოზიციის წევრების წინააღმდეგ და ასე შემდეგ. ჩამონათვალი გრძელია. ამ კანონის არარსებობის შემთხვევაშიც, თუ კანონი ხვალგაქრება, რამდენად დემოკრატიულია საქართველოს ხელისუფლება და თანხმედრაშია ის ევროატლანტიკური საზოგადოების ღირებულებებთან. ჩვენ გსურს, რომ კანონი გაიწვიონ იმ მიზეზების გამო, რაც ჩამოვთვალე. მაგრამ არ დაგიმალავთ, რომ ჩვენ შეშფოთებული ვართ ანტიდასავლური რიტორიკით, რომელიც მოდის დღევანდელი ხელისუფლებისგან. გულისხმობ თავდასხმებს დასავლეთზე, ომის პარტიაზე საუბარს. გულშველად რომ თქვა, ეს აღმაშფოთებელი და შეურაცხმყოფელია. არ ვიცი, რას გულისხმობენ ისინი. ჩვენ ყოველთვის მხარს უჭერდით საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ მხარი დაუჭირეთ საქართველოს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებში და საჯაროდ ამ ტიპის ბრალდებები აღმაშფოთებელია. საქართველო დიდი ხანი იყო დემოკრატიის შუქურა რთულ არადემოკრატიულ რეგიონში. ის, რასაც ბოლო დროს ხედავთ, სამწუხაროდ საპირისპირო მიმართულებით სვლაა, რაც ღიად რომ თქვათ, შეუთავსებელია საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებთან. ვიმედოვნებთ, რომ ეს შეიცვლება. განიხილავთ თუ არა სანქციებს ამ ეტაპზე საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ? მე დღეს თქვენთან რაიმე ახალს ვერ გავახმოვანებ, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა სახის ზომებს. როგორც უკვე ვთქვი, უბრალოდ შეუძლებელია, რომ ხელისუფლებამ განაგრძოს ევროატლანტიკური გზა ამ კანონების მიღების ფონზე, რომლებიც ძირს უთხრის დემოკრატიას ქვეყნის შიგნით. ეს ორი რამ თავსებადი არ არის. თქვენ ამბობთ, გაიწვიეთ ეს კანონი, რადგან მესიჯი საქართველოში ბევრისთვის ბუნდოვანი იყო მის შეცვლაზე საუბრის გათვალისწინებით. What I'm saying is that this foreign ხუთის აგენტების შესახებ კანონი არის რუსული კანონის მსგავსი და საზოგადოებას არ აძლევს შესაძლებლობას ისარგებლონ შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლებით. ჩვენთვის ეს ღრმად შემაშფოთებელია. და თუ საქართველოს ხელისუფლებას ევროინტეგრაციის მიმართულებით სვლას უსურს, მას გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება მოუწევს. ერთ-ერთი ასეთი გადაწყვეტილება ამ კანონის გაწვევაა. It's going to have to make some choices and one of those choices we believe that's necessary is withdrawing this law. And you know when you talk ოდესაც შემდგომ ნაბიჯებზე საუბრობთ, ჩემი შემდეგი შეკითხვა შეეხება კონგრესში ჰელსინკის კომისიის მიერ ჯო უილსონის ინიცირებულ კანონმდებლობას, რომელიც მათრახისა და თაფლაგვერის მექანიზმს მოიცავს. თუ კი საქართველო გადადგამს შესაბამის ნაბიჯებს, ის მიიღებს გარკვეულ სარგებელს, მათ შორის სამხედრო დახმარებას და ასე შემდეგ. არ ვიცი, გაეცანით თუ არა ამ კანონმდებლობის სულისკვეთებას. იზიარებთ ამერიკის კონგრესის ხსენებულ ინიციატივას, რომ თუ რუსული კანონი საბოლოოდ მიიღება, ამას სანქციები მოჰყვება, ხოლო ქვეყნის ტრაექტორიის ცვლილების შემთხვევაში, არჩევნების დემოკრატიულობის შემთხვევაში, გარკვეული შემხვედრი ნაბიჯები გადაიდგმება. იზიარებს თეთრი სახლი ამ ხედვას.
Does the White House share the same view? Look, as I said earlier, I am certain that როგორც უკვე აღვნიშნე, დარწმუნებული ვარ, რომ კანონის მიღების შემთხვევაში აუცილებლად დადგება სათანადო შედეგები. საქართველოს გასარჩევანის წინაშე. ის ანწავა დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაციის მიმართულებით უზრუნველყოფ შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას სამოქალაქო საზოგადოების შეუფერხებლად მუშაობას, ანის ამოქმედებს ამ კანონს, რომელიც ეფუძნება რუსეთში მოქმედ მსგავს კანონმდებლობას და რომელიც შეუთავსებელია დემოკრატიის იდეასთან. ეს არის ორი მკაფიო არჩევანი. ასე რომ მომავალი საქართველოს ხელისუფლების ხელშია. მათი გადასაწყვეტია, კვლავ განაგრძობენ ამ კანონით განსაზღვრულ გზას, თუ დემოკრატიული გზით სწავლენ. იმ გზით, რომელზეც მთელი ამ წლების განმავლობაში იდგა და მხარს უჭერდით ქვეყნის დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის გაძლიერებით. But do you share, are you working with თუ თანამშრომლობთ ამერიკის კონგრესთან იმ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომელზეც საუბარი მიდის? კონკრეტულ კანონმდებლობასთან მიმართებით კომენტარს არ გავაკეთებ, თუმცა ჩვენ კოორდინაციაში ვართ კონგრესის წარმომადგენლებთან. როგორც ისეთ, მე უთავში შეერთებული შტატების ელჩი ვიყავი. ძალიან ახლო ურთიერთობა მოვს ჰელსინკის კომისიის ყველა წევრთან. რეალობა ის გახლავთ, რომ კონგრესის ხსენებულ წარმომადგენლებს და ამ ადმინისტრაციის წევრებს ღრმად გვადარდებს საქართველოს ბედი. ჩვენ მნიშვნელოვანი ინვესტიცია ჩავდეთ საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაში. მე პირადად მხარს უჭერდი საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ამას უკვე მრავალი წელია ვამბობთ, რომ ჩვენ გვსურს საქართველო ნატოში, ჩვენ გვსურს საქართველო ევროკავშირში. მივიჩნევთ, რომ ეს ჩვენს ეროვნულ ინტერესებში შედის და გულშფელად ვფიქრობთ, რომ ეს თანხვედრაშია ქართული ხალხის მისწრაფებებთან. ასე რომ ჯერი საქართველოს ხელისუფლებაზეა. მიგაჩნიათ, რომ ეს ხელისუფლება შეძლებს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას იმ ძალადობის თავდასხმების მუქარისა და შანტაჟის გათვალისწინებით, რომელსაც ბოლო კვირების განმავლობაში ვხედავთ. ოქტომბერში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება არის არსებითი საქართველოსთვის. თუმცა თუ პოლიტიკურ ოპოზიციასა და სამოქალაქო საზოგადოებას არ ექნებათ საკუთარი ხედვების თავისუფლად წარმოჩენის შესაძლებლობა, თუ მათ შერაცხავენ უცხოური ძალის აგენტებად, ეს შექმნის იმგვარ კლიმატს, რომელიც ხელშეუშლის თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. ეს კანონი ნაწილია ოქტომბრის არჩევნებამდე მიმავალი კლიმატისა, რომელიც, ვიმედოვნებთ, თავისუფალი და სამართლიანი იქნება, რადგან ჩვენ გვსურს დემოკრატიულ გზაზე მიმავალი საქართველო ვიხილოთ. Which we certainly hope will be free and fair because we want Georgia to continue down its democratic path. Კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მსურს დაგისვათ, შეეხება იმ მოსალოდნელ ნაბიჯებს და ზომებს, რომლებიც ქართული აუდიტორიისთვის მაინც ბუნდოვანია. კონკრეტულად, რა ნაბიჯებს განიხილავთ? Look, we have to evaluate what direction. ჩვენ მოგვიწევს იმ მიმართულების შეფასება, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას აქვს არჩეული. არსებობს მრავალი ზომა, რომლის ამოქმედებაც შეგვიძლია. რაც ყველაზე მთავარია, ნატოსა და ევროკავშირს მოუწევთ გადაფასება, განაგრძონ თუ არა საქართველოს ინტეგრაციის პროცესი. ეს არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილება, რომელსაც ნატოსა და ევროკავშირის წევრი ქვეყნები მიიღებენ. ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლების მიერ ბოლო თვეების განმავლობაში გადადგმული ნაბიჯები მათ გადაწყვეტილებაზე გავლენას იქონიებს. ისევე როგორც ჩემი ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე საქართველოსთან ჩვენი ქვეყნის პარტნიორობასთან დაკავშირებით. და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს ხელისუფლება დემოკრატიის იდეასთან თანხვედრაში მყოფ ნაბიჯებს გადადგამს. ასე მარტივად არის საქმე. და ბოლო შეკითხვა. ვიცი, რომ შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, თუმცა ჩვენ ვისმენთ საქართველოსში მართველი პარტიის მიერ გაკეთებულ განცხადებებს გლობალური ომის პარტიასთან დაკავშირებით, რომელსაც, როგორც ჩანს, ისინი ეგრეთ წოდებულ მასონებს უკავშირებენ. უცნაური შეკითხვაა, თუმცა მათ თქვენთვის თუ გაუზიარებიათ რაიმე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. მათ უნდა კითხოთ, რას გულისხმობენ გლობალურ ომის პარტიაში. თუმცა თუ ეს ბრალდება დასავლეთის წინააღმდეგ არის მიმართული, მე მას აღმაშფოთებლად და შეურაცხ მყოფლად მივიჩნევ. ჩვენ სამხრეთ კავკასიაში მშვიდობასა და სტაბილურობას უჭერთ მხარს. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მისი დამოუკიდებლობის დღიდან და განსაკუთრებით 2008 წლიდან მოყოლებული და ჩვენ იგივეს გავაგრძელებთ. ნებისმიერი ბრალდება, რომელიც საპირისპირო სამტკიცებს, სიცრუეა. And we'll continue to do that. So any allegations to the contrary are both false but also offensive. Thank you very much, Michael.